მოდი ამ ვიდეოში ვისწავლოთ რა არის ლუწი ფუნქცია და კენტი ფუნქცია. შეიძლება ცოტა უცნაურად ჟღერს ფუნქციაზე რომ ვამბობთ ლუწს და კენტს, მაგრამ უბრალოდ ასე დაარქვეს სახელი, ლუწი და კენტი და ახლა გეტყვით რას ნიშნავს ჯერ ლუწი დავხაზავ და მერე კენტს გავარჩევ. ერთი მნიშვნელოვანი რაც არის რომ აუცილებელი არა ფუნქცია ან ლუწი იყოს ან კენტი, შეიძლება არც ერთი არ იყოს, ასე რომ ესეც უნდა გვახსოვდეს. თუ ფუნქცია ლუწი არა, არ ნიშნავს რომ კენტი იქნება ან პირიქით. აი თქვათ გვაქვს ესეთი გრაფიკი. ჯერ პრინციპში გრაფიკი არა, ჯერ დავხაზო კოორდინატთა სიბრტყე. თქვათ მოდი ავიღოთ fx-ი. fx-ი ტოლი იყოს x კვადრატის. x კვადრატის. მაშინ როგორც გვახსოვს, ამის გრაფიკი არის დაახლოებით ესეთი პარაბოლა, ხო? აი ესე ორივე მხარეს ერთნაირად იხსნება. ახლა საინტერესო თვისება რა აქვს ამ პარაბოლას? აი მე თუ მაგალითად ავიღე წერტილი, თქვათ 2. ვიცი რომ ამისი მნიშვნელობა იქნება 4. ხო? ანუ fx-ი f2-ის უდრის 4-ს. და თუ ავიღე 2-ის უარყოფითი ვერსია, ანუ თუ ავიღე -2, მაინც fx-ი უდრის 4-ს. ანუ f-2-ისიც ტოლი არის 4-ის. მთელი იდეა ლუწი ფუნქციის არის ზუსტად ეს, რომ გინდ დადებითი ჩასვა x-ი და გინდ უარყოფითი, მიიღებ ერთსა და იმავე მნიშვნელობას. ანუ ცოტა უფრო ფორმალურად რომ ჩავწეროთ, ფუნქცია ლუწია მაშინ, ესე იგი ლუწია მაშინ და მხოლოდ მაშინ, ამიტომ აი ესე წერენ ხოლმე, ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ fx-ი იგივეა რაც f-x-ი. აი ასეთ შემთხვევაში, მოდი ამას ცოტა დავაშორებ. აი ასეთ შემთხვევაში არის ფუნქცია ლუწი. ანუ გინდ დადებითი მნიშვნელობა ჩასვა x-ის, გინდ უარყოფითი რომ მიიღებ ერთსა და იმავეს. სხვაგვარად შეგვიძლია ესე ვთქვა, აი რომ ავიღო მე ხლა ეს ნაწილი, აი 0-დან დაწყებული და აი ეგეთ რაც მოდის ეს ნაწილი რომ ავიღო და y ღერძის მიმართ გადმოუკეცო. ზუსტად დაემთხვევა მაშინ y ღერძის მარცხნივ რაც არის იმ გამოსახულებას, იმ გრაფიკს. ანუ თუ ეს ასე ხდება, თუ მართლაც ზუსტად y ღერძის მიმართ გადავკეცე მთელი ეს სიბრტყე და ერთმანეთს დაემთხვა მარჯვენა და მარცხენა მხარე, ესე იგი ფუნქცია არის ლუწი. ეს არის და ეს. აი მაგალითად, მოდი კიდევ დავხაზოთ 1-2 მარტივი რამე მაგალითი ლუწი ფუნქციის. თქვა შეიძლება ფუნქცია იყოს ასეთი. შეიძლება ქვემოთ იქცეოდეს აი ესე. ქვემოთ აი ესეთ რაღაც საკეთებდეს. ეს მე ვცდილობ რომ სიმეტრიული იყოს, თვლად არ გამომივიდა, მაგრამ არ აღშოს. და კიდევ თქვა შეიძლება ესეთ რაღაცას შევშვებოდეს, აი მაგალითად, ასე მიდიოდეს და მერე აი ესე. და აქეთაც ანალოგიურად აი ესე მიდიოდეს და მერე აი ესე, ხო? აქაც ორივე მხარეს თუ ერთი და იგივე ხდება და მე ხავ ცად ერთი და იგივე დამეხატა. ანუ თუ აი ეს გრაფიკი მარჯვენა მხარე რაც მაქვს გადმოკეცე y ღერძის მიმართ მარცხნივ, ზუსტად დაემთხვა ყველაფერი ერთმანეთს, ანუ რომ გადმოკეცავ ეს ნაწილი დაემთხვა ამ ნაწილს, ეს წერტილი მოვა აქ, ეს წერტილი მოვა აქ, ყველაფერი გადმოვა და დაემთხვა ზუსტად, ხო? თუ აი ეგ მოხდა, მაშინ ფუნქცია არის ლუწი. აი მაგალითად რომ ავიღო აი აქ რაღაც თქვა ეს წერტილი რომ იყოს 3 და 3 წერტილში ფუნქცია რომ იყოს თქვა fx-ი f3-ის რომ უდრიდეს თქვა 5, მაშინ აქეთ უნდა მქონდეს მე -3 და -3-ის შემთხვევაში თუ f-3 მაინც 5 გამოვიდა, ესე იგი მქონია მართლაც ლუწი ფუნქცია, იმიტომ რომ fx-ის ტოლი გამომივიდა f-x-ის. მოდი მართლაც რომ დავწუნოთ რომ კარგად გვესმის, კიდევ ერთ ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან. თქვათ რამე ტრიგონომეტრიული ფუნქცია რომ ავიღო, რომელიც აი ერთ მხარეს აი ესე ვრცელდება. აი ასე და ასე შემდეგ და მეორე მხარესაც ანალოგიურად ვრცელდება. აი ესეც იქნება ლუწი ფუნქცია, იმიტომ რომ საკმარისია გადმოუკეცო y ღერძის მიმართ რომ მორჩა და ემთხვევა მეორე მხარეს. კარგი, ახლა ალბათ გაინტერესებთ რა არის კენტი. ანუ რანაირი არის კენტი ფუნქცია. ახლა კენტი ფუნქცია როგორ განიმარტება? მოდი ისევ ავიღებ გრაფიკს. გრაფიკის მაგალითზე მოგიყვანთ. თქვათ, მქონდეს y-ი, ტოლი არის x კუბის. მაშინ ეს გრაფიკი იქნება ასეთი. ესე იგი, დაახლოებით აი ესე ადის და აი ესე გრძელდება. აი აი იყოს როგორც აი ესე. ახლა რას ნიშნავს ფუნქციის კენტობა? მე თუ უბრალოდ ავდექი და ჯერ ეს გადმოუკეცე y ღერძის მიმართ, აი პირველ მეოთხედში რაც მაქვს, აი ეს გადმოუკეცე y ღერძის მიმართ, მაშინ მივიღებ აი ესეთ სურათს. და მე თუ ავდექი და ეს კიდევ გადმოუკეცე x-ის მიმართ, აი ეს ზუსტად დაემთხვევა აი ამ ნაწილს. ესე იგი გამოდის რომ კენტია მაშინ ფუნქცია, როცა მე ჯერ ყველაფერს გადმოუკეცავ y ღერძის მიმართ, ესე იგი მთელ სიბრტყეს y ღერძზე გადავკეცავ და შემდეგ მთელ დარჩენილს გადავკეცავ x ღერძზე. ან პირიქით, ჯერ x ღერძზე და მერე y ღერძზე. თუ აი ესე გადავკეცე და ისევ გადავკეცე, ანუ ჯერ გავაკეთე აი ესეთი გადაკეცვა და შემდეგ გავაკეთე აი ასეთი გადაკეცვა x ღერძზე.
თუ ეს ყველაფერი დაემთხვა ერთმანეთს, ანუ თუ ეს გრაფიკი დაემთხვა ამ გრაფიკს, ფუნქცია კენტია. ან მოდი სხვანაირადაც შევხედოთ რიცხვების დონეზე და ალგებრულად შევხედოთ. აი თქვათ, მაქვს აღებული რიცხვი x არის თქვათ 2. მაშინ ფუნქცია მიიღებს მნიშვნელობას f2-ისა, ანუ 8, ხო? 2-ის კუბი არის 8. ახლა -2 რომ მოვიღო, ანუ 2-ის უარყოფითი ვერსია, -2. რა იქნება? y-2-ის არის -8. ესე იგი, აი ეს მნიშვნელობა f-2-ის არის -8. ესე იგი, გამოდის და ეს ზოგად სიმდილეში ზოგად წესს მივადგენთ ახლა ჩვენ, რომ თუ გვინდა რომ ფუნქცია იყოს კენტი, გვჭირდება რომ f-ი მინუს, უბრალოდ f(x)-ის ტოლი იყოს მინუს f-x-ის. აი ამ შემთხვევაში ეგრე არის. 2 როცა არის x-ი, ფუნქცია არის 8 და -2 როცა არის x-ი, ფუნქცია არის -8. ან ზოგჯერ სხვანაირად წერენ ხოლმე, რომ f-x-ის, ეს რომ -1-ზე გამბრალოთ, ტოლი იყოს მინუს f-x-ის. აი ეს ორივე ერთი და იგივე პირობაა ზუსტად. უბრალოდ ზედა რომ გამბრალო -1-ზე. და ამისი სხვა მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ, აი თქვათ, ავიღოთ სიტუაცია, სადაც გრაფიკი მაგალითად აი ესე იქცევა. თქვათ, აქედან ამდის აი ესე ზემოთ და აქედან ჩამოდის აი ესე ქვემოთ. სადაც ცოტა უკეთ გავაკეთო აი ესე. ახლა მე რომ ავდგე და ეს გადმოუკეცო ჯერ y ღერძის მიმართ, მივიღებ ასეთ რაღაცას და მე ეს რომ გადმოუკეცო x ღერძის მიმართ, წესი და რიგით უნდა დაემთხვას აი ეს, აი ამას, ანუ იმ ქვედა გრაფიკს. და თუ ზუსტად ეგრე მოხდა, ანუ თუ მართლაც მექნა სიტუაცია რომ f(x)-ი ტოლი გამოგვდის -f-x-ის, მაშინ ფუნქცია არის კენტი. შემიძლია ცოტა უფრო მარტივი მაგალითიც მოვიყვანო, აუცილებელი არ არის ესეთი ეგზოტიკური რაღაცები. აი თქვათ, ავიღოთ ყველაზე ესეთი სტანდარტული მარტივი ფუნქცია y(x). y(x) არის კენტი ფუნქცია. რატომ? იმიტომ რომ როცა მე აი ამას გადმოკეცავ ჯერ y-ის მიმართ, მივიღებ აი ესეთ მიმართულების მქონე წრფეს, ანუ აი ამ ნაწილს რომ გადმოკეცავ, აი ესე მივიღებ და შემდეგ ამ ყველაფერს რომ გადმოკეცავ კიდე x ღერძზე, ხო? აი ეს სტაფილოსფერი ზუსტად დაემთხვა აი ამ ყვითელ ნაწილს. ესე იგი გამოდის რომ მართლაც ეს არის კენტი ფუნქცია. ნუ მეორე არის რომ შეგვიძლია უბრალოდ ისევ შევამოწმოთ სათითაოდ ჩავსვათ რაღაც რიცხვები და ვნახოთ რომ მართლაც f(x)-f-x-ის ტოლი გამოვა. ახლა ერთი ორი რაღაცა რაც ასევე მნიშვნელოვანი აღსანიშნია, რა არ არის ლუწი და კენტი. მაგალითად. მე თუ მაქვს ასეთი შემთხვევა. აი აქ არის პარაბოლა. ახლა პარაბოლა არის რატომ არ უნდა იყოს მაგალითად ლუწი. წეღან ხომ გავარჩიეთ რომ პარაბოლა ლუწია. არ უნდა იყოს ლუწი, იმიტომ რომ სიმდულეში y ღერძზე რომ გადავკვეთო, კიდე და y ღერძზე რომ გადავკეცო ეს გრაფიკი, აი ეს რომ გავაკეთო, გადაკეცო. უბრალოდ ეს პარაბოლა აღმოჩნდება აქ, მაგრამ აქეთ არაფერი არ მაქვს და ანუ არაფერს არ დაემთხვევა. ესე იგი, პარაბოლა იმიტომ იყო თავიდან ლუწი, რომ ზუსტად სიმეტრიის ღერძზე გადიოდა y ღერძი და ამიტომ გადაკეცვა რომ გამოვიდა სიმეტრიული არის ორივე მხარეს y ღერძის და შესაბამისად გადაკეცვისას ემთხვევა თავისი ერთი ნახევარი მეორე ნახევარს. როცა მომს ასეთი სიტუაცია, სადაც y ღერძი არ ემთხვევა ამის სიმეტრიის ღერძს. ამ ყველაფერს რომ გადავკეცა, უბრალოდ აი ეს პარაბოლა აღმოჩნდება აქეთ მხარეს. არაფერს არ დაემთხვევა, ამიტომ ეს არ არის არც ლუწი, არც კენტი. იმიტომ რომ გადავკეცო აქეთ და მე გადმოკეცო აქეთ, უბრალოდ ეს პარაბოლა აღმოჩნდება აი აქ, მაგრამ ისევ არაფერს დაემთხვევა. შესაბამისად ეს არც ლუწია, არც კენტი. აი ეს. და აი კიდევ მაგალითად ერთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ფუნქციისა, რომელიც შეიძლება გეგონოთ, თქვათ, კენტი, მაგრამ არ არის. y^(x)+1. მაშინ ფუნქცია იქნება ასეთი. ესე იგი, ზემოთ წავა და იმის ნაცვლად რომ 0-ში გაიაროს, გაივლის 1-ში. ანუ 1-ში გადაკვეთს y^(x). ეხლა ეს რომ გადავკვეთო მე, კერ და გადავკეცო y^(x)-ის მიმართ, აი ასეთ რაღაცას მივიღებ. და მე ეს რომ გადმოუკეცო x^(x)-ის მიმართ, აი ასეთი გადმოუკეცო რომ გავაკეცო. მაშინ აღარ დაემთხვევა ერთმანეთს, იმიტომ რომ მექნება აი ესეთი სიტუაცია დაახლოებით. აი რაღაცა ესეთი მექნება. ანუ აი ეს ფიგურა, წამოა ქვემოთ. და ცხადია ეს ფიგურა არ დაემთხვევა აი ამ დარჩენილს, ხო? ამიტომ უნდა მივაქციოთ ყურადღება ყოველთვის რომ რაღაც სიმეტრიები უნდა ქონდეთ ფიგურებს, რომ იყონ კენტი ან ლუწი. და ეს მაგალითად არის სიმეტრიული y^(x)-ის მიმართ. და ეს არის სიმეტრიული ისე რომ ნებისმიერი წერტილი აქ რომ ავიღო და მე მაგის საპირისპირო წერტილი ავიღო, ცენტრიდან დაშორებული არის თანაბრად და მართლაც y^(x)-ზე რომ გადმოუკეცო და x^(x)-ზე ზუსტად დააჯდება ეს წერტილი ამ წერტილს.